Ik heb het niet gezien, maar ik heb het gezien. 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 Susta dood getreden is. Schoon eieren gehaada. Daarom is het heel veel zaken begaada. Is progressie. Dat zijn kalakse aris. Bunne brievadam is daar. Una xaubas is uitlebelen. Maar gram. Amaze. Arana klemnischelmania. Is factorium. Factorium. Heel veel zaken te los maatstabit. Is aris gire bulle biti archevan. Aram xaudim. Sitsru is dat zala dobis. In agem de gunda mitsen. Dreschen ma. Mokalakeb ma. Xmarom elitorie. Tas tormet andeiko. Raat axlachte ba. Rogur zala dobe nisini chens. Mokalakeze, psychologie, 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 Im Sahurun, im Mokalakevs, Romlebits, Ayrcheven, Romlebits, Ara Ayrcheven, da und da ich mein, im Municipalität Chichir, Seuli Mereb. Tarz, um ne Bulivarum, es hat sich Iknebada, im Schemt Khawashi, tu Chweni, Khwela, Tana Mokalake, Kansa Kutrebit, Chweni, Mkhardam Cheri, Srum Mobilizebas, Gesgam Mwatschadevs, am Schemt Khawashi, Garanti Rebuli, Ikneba, Utsi, im Municipalität Chichir, Chweni Gamarjuba. Reman Delitris Molodini, Rogori, Aris, Elo Debit, Tuara, Gargol, Provokatsev, Statu, Elo Debit, Rasachis, da, Prinzip, Schizuk, Dichuk, Nachet, Pirwali, da, Piris, Pirwali. Die Provokatsev, Ugo, da, Itzko, Samtu, Khor, Tauis, Helzer, Arishle, Marta, Gatsuba, Ugo, Es, Praze, Biro, Provokatsev, Elo Debit, Elo Debit, Radkomanda. Ager, Schemize, Wachles, Informatia, Githrat, Rustauschi, Magalitat, Nakira, Bia, Psecha, Krikita, Zdronebi, Tauis, Halchit, Ragas, Spektaklevis, Tadgmaunda, Ufro, Detal, Radgawar, Kubda, Schemdega, Moshe, Bepsi, Albat, Kolas, Gekneva, Sashole, Baron. Aber Schwengan, es Informatia, Igot, Irwell, Monat, Semirat, Magalitat, Rustauschi, Huti, Dronia, Takira, Bul, Krikita, Zda, Ikidan, Zdro, Secha, Ragata, Viton, Karuselebis, Imitatie, Sheknas, Tan, Amasaket, Tauis, Halchit, Tarmut, Toroni, Trogorunda, Da fixirok Arusel, Anu Atikat, Tatumidis, Uka Arusel, ja. Aizet, nu, Dresdilitunache, Briefingi, Tower Air Systems, Vanelis, Armo Udgenel Tageltobas, Tangwaksak, Armo Dresdilitat, Quentanet, Tower Air Herr, Kit Homadamus, Journalist, Samisat, Zuhaim, Omsadebuli, Antenimetutisimache, Erdra Meshigada, Ragada Musmes, Visas Abralem, Kurokopilikaut, Nebismer Kengani, Pilis Merobis Kandat, Imasda Abralem, Sibindure, Sarada, Skandal Shigai, Hois Halki. Zalebis, Garmalobashi, daar is praktisch magali te bijhouden. Want iets hebben we bijrom, archevenebis, schedegebi, 80% is schuidiba, 80% is minimum, 80% is, ay, han, 80%, han, 80%, daarom, daar wat concreet op pro. Sadebu de ertmanets, da, amisi, avatorebi, des ertmanets daaririvnen, da, am skandalis, gamo ik ha ertmanets abralebi ragatsevs, armoudgen en taukhedoba chaidines. Dat gaai para terter die monat zijn we romlis gaap arvis gamo. Ik geloof dat om tevig gaan we gaat heen. Uit dat gaat gine. Ik vraag het corruptie om garige bestem kon niet zakken. Armoed generaal toch gedoba. Imadros, amadros, thagli toba. Dat is het. Ik geloof dat ik achmaan is. Hij am sitsruis tien aardig. Ondam iets is dit is wel am Is het? Dat je Is ambevi, tassal, kijk, context, shalba, tarunda, gaan we hier. Susma, rambavi, kachet, kasset, kat. Domezen, je zat er bij aan. Areulobis, twist, rat argamuwat, garant irrebulat argamuwat. Ertiram, we gaan hier. Democratie, de zaken, de sizzler, jaris, ori, absoluut, rat, hafse, badira. Amas, shegu, nechadam, schudden, en tats, knarden, dat shegu, shadesleba. Ik was zaken die van Mkhari, Selieri, Damaudrovat, ik was democratie, is weer iets armoedigend. Maar tegen dat erom Simkhari, zaken die van Mkhari, op Simkhari, we gaan zonder Taba, de Gaupati, we gaan zonder Shiashino, onder Usmino, Kolas, de Kavela, onder Daashantage, onder Tsemwat, Samotsikhev. Hij is tegen dat zaken die van Sizlerda, Andros, Sheidsleba, Halko, Rom, zaken die van Selieri, als het aanbevat.
აშკარავებდეს და თან იყოს დემოკრატია, სიტყვის თავისუფლება და ადამიანები თავისუფლად საუბრობდნენ, გადაადგილდებოდნენ, არ ეშინოდნენ, შიში არ იყოს ქვეყანას და თან სახელმწიფო ძლიერი იყოს. ეს არის ორი აბსოლუტურად თავსებადი რამ ერთმანეთთან და ამას უნდა შეეგუონ ხარ ამენად. ამიტომ იყო რომ ერთ შემთხვევაში ჩამოვიდა ამოძრა სააკაშვილი ამ ქვეყანაში, იმით რაღაც მეშოკივით შემოიპარა, განუბაჟებლად როგორც ხუმრობენ ხოლმე და გამოაშკარავდა დაიჭირეს. ეხლა მეორე რაღაც სპექტაკლის დადგმა უნდა და ცუდი სპექტაკლის, ნუ აქაც უკვე გამოაშკარავდა ეს ამბავი და თან ამასთან ერთად ну, არ ვიცი რა დღეს შეიძლება თავი მოიმკვდარუნოს. არის გონივრული მოლოდინი ან დღეს ან ხვალ შეიძლება დღეს უფრო და ამით რაღაცა ილუზიის შექმნას სადოს ამასთან დაკავშირებითაც უკვე ინფორმაცია წინასწარ გახმოვან და აქეთ ეგზიტ პოლებს აყალბებდნენ ესე უნდათ გუშინ წინასწარ თქვი ინფორმაცია გახსოვთ ალბათ იმასთან დაკავშირებით რომ ჯერ დაშალეს ეს ჯგუფი რომელიც ეგზიტ პოლი რომელიცაც ეგზიტ პოლი უნდა ჩაეტარებინა მერე ისე გააფრთხილა არა ეხლა სხვა კომპანიის ეგიდით იქნება გავაკეთოთ შემდეგ ისევე მოუხმეს უკან ეს ყველაფერი ერთმანეთთან არის გადაჯაჭვული იმისათვის რომ ჩამოშალონ ეს ქვეყანა რაც შეუძლებელია წარმოუდგენელია რაც არ უნდა მოხდეს ეს ქვეყანა ასე არ ჩამოიშლება იმიტომ რომ სახელმწიფო დგას თავის სიმაღლეს და არის ძლიერი კი ბატონო მიშას თქვენ რა გეძახთ აი მაგაზე გითხარი ზუსტად მე არ ვიცი რომელ მომენტში ეს საჭიროება გუშინ მოვუწოდე და კიდევ ერთხელ მოვუწოდებ ეხა ადგეს და პერსონალური მონაცემების მისი ნებაა ეს პერსონალური მონაცემების გახმოვანების საშუალება მისცეს შესაბამის უცხებას მე რა გავარკვიოთ ფეიკია მისი შიმშილობა იღებს რაიმე დანამატებს რაიმე საკვებს ხევადი ფორმით თუ არ იღებს თუ მართლა შიმშილობს ხო რა თქუებს შემთხვევით იმ თავის ამომრჩევას ხვას ვერ ატყობს გასაგებია ხა მე როგორ მჯერა მაგის შიმშილობის ეს გასაგებია მე შეიძლება სუბიექტური ვარ ხო თავის ამომრჩევლისთვის დაასაჯაროს პერსონალური ინფორმაცია მიწეს ამის უფლება და მე რომ ნახოთ იქნებ ჩვენ არ ვართ ამ შემთხვევაში მართლები და ტყუილა ვეჭვიანობ ხო შეიძლება ყველაფერი მოდი გაასაჯაროს და ნახოთ სინამდვილეში რასთან გვაქვს საქმე და ხო არ აღმოჩნდება შემთხვევით რომ ატყუებ და მთელი თვის განმავლობაში ამ შიმშილობაც კი ფეიკი დადგა ეს ხომ არ აღმოჩნდება შემთხვევით და მე რომ ნახოთ რასთან გვაქვს საქმე და ხა მის მდგომარეობა მის მდგომარეობას რაც შეეხება იუსტიციის სამინისტროს გასა ქართული ოცნების აღმასრულებელ მდივანს მამუკა მდინარაძე სუსპენდით პირდაპირ ეთერში რომელმაც აღნიშნა რომ ხმა მისცა დედაქალაქის განვითარებას ადამიანს რომელმაც ბოლო 4 წლის განმავლობაში ეს ქალაქი სრულიად შეცვალა ასევე მოგვეწოდა ინფორმაცია რომ ქართული ოცნების წევრების ინფორმაციით დავით კირკიდაძე რუსთავში რომელიც